Sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში საქართველოსა და უკრაინის ახალგაზრდულმა პარლამენტებმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. Მემორანდუმის პარგლებში დაიგეგმება სხვადასხვა ერთობლივი ახალგაზრდული ღონისძიებები. Ქართული და უკრაინული ახალგაზრდული პარლამენტები ერთმანეთს გამოცდილებას გაუზიარებენ და საერთო პოზიციებსა და ინიციატივებს შეემუშავებენ. Ქვეყნის მასშტაბით საქართველოდან სხდომებში მონაწილეობას მიიღებს 2000-მდე ახალგაზრდა. Თანამშრომლობა, რომელიც გაფორმდა ოფიციალური მემორანდუმის სახით, იქნება ძალიან ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ კარგად თანამშრომლობენ ქართველი და უკრაინელი ახალგაზრდობა. ეს თვალისწინებს მრავალმხრივ ურთიერთობებს, არამხოლოდ ერთჯერად ვიზიტებს. Ეს იქნება გასულთი პროგრამები, იქნება ერთობლივი სხდომები და იქნება ერთობლივი გასვლები. Налагаживать новые контакты. Საქართველო და უკრაინა პარტნიორი ქვეყნები არიან და ამ მემორანდუმის გაფორმების შემდეგ ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება. ქართველ კოლეგებთან ერთად მომავალში უამრავ სასიკეთო საქმეს გავაკეთებთ. Ukrainu.